ეს კითხვა რომ ეს ამბავი, ეს ამბავი კლიენტი არა, ეს ვიკენდი რომ დაიწყო, იყო რაღაც პასუხი, რომელიც რომლითაც მე შემოვედი ამ ვიკენდს, ანუ კი ვეძებ პასუხს. ხო, მაგრამ ეს შემიძლია და ეს პოზიციის გარეშე არ დამიწყია. ონ ღიავა რომ ვინმე მე საწყისი პოზიცია შემიცვალოს, მაგრამ ძირითადად მივდივარ ხოლმე რაღაც წერტილამდე რომელიც უფრო აბსტრაქციაში მტოვებს, ვიდრე რაღაც ფაზაზე საერთოდ ლაპარაკი აღარ მიდის, იმიტომ რომ პროსტო მეუბნები შენ საგერო, ანუ აი სუ დინამიურია, ვერ გავიგებთ, ძნელია და მე კიდე ისეთი მარტივი მგონია, ისეთი მარტივი მგონია, რომ თან იცი რომ ეგრე მარტივი რომ მგონია და არავინ რომ ამაზე არაპელირებს, შეიძლება ვწდები. აი ერთი ის ბიჭი იყო მოსული გუშინ, უბრალოდ შემოვიდა და იმან ვიგძენი ისე ილაპარაკა რომ ვიგძენი რომ ისიც ეგრე მარტივი რა შეიძლება იგივენაირ იგივე რამე არ თქვა, მაგრამ ვიგძენი რომ იმის ამოსავალი წერტილი რაღაცნაირად გავდა ჩემს ამოსავალ წერტილს. იმან ერთ რამეზე დამფიქრა, რატომღაც ბოლომდე აღარ გაყვა, შეიძლება ეუხერხულა არ ვწდებოდიო რაღაც. იმან საკაიფო აზრი გააძრა ერთადერთი სიმართლეზე, რაშიც ჩემთვის იყო, რომ ვა, ეხლა ეს თუ ბოლომდე გაიყვანა, შეიძლება აზრი შემეცვალოს თქო, მაგრამ მერე აღარ გაიყვანა. იმან თქვა, რომ აი მამეთ ის кайფი არავის არ აქვს, უფლება ტყუილზე თქვა რომ სიმართლე და ტყუილი რო იჩიტება, მე უნდა ამაში გავერკვე, რომელი არის სიმართლე და რომელია ტყუილიო. აა გაერკვე, ანუ მაგის წართმევის უფლება სხვა რა გაქვს. აი სულ მე რომ დიქტატორი გავხდე ხა ლევანმა და ყველა ვაიძულო რომ სუ სიმართლე ლაპარაკო. იმ მომავალ წერტილიდან ლაპარაკობთ რომ უფლებებს შენ თონერჩო. შენ თუ შენი არ მოტყუებისთვის არ იბრძოლე, ყოველთვის მოგატყუებენ. ხო, ანუ ეს ახლა სხვა თემაა. მე მაგას მოვიპოვო ჩემს. აა მაგას ვამბობ, არც ერთი უფლება დღესდღეობით გავლენაზე არის, რისი მოპოვების უფლებაც მაქვს. ანუ კითხვა იმაში კი არ არის, როგორ მოვიპოვო. რა არის ის, რაც უნდა მოვიპოვო? თუ არ ვიცი რა უნდა მოვიპოვო და თუ დინამიურია და ხანისია. მე თვლი რომ იცი შენ თვითონ წყვეტ. მე არა, მე თვითონ თუ წყვეტ, მე დღეს მე ჩემთვის არა, მაგრამ ოღონდ შენ თუ შენი წყვეტ, რა არის შენი უფლებები? მე ჩემით გადავწყვეტ, ის თავის გადაწყვეტს და გამოვა რომ იყავით და გქონდეთ ეს გადაწყვეტილი. აქ არ შეიძლება რომ უფლება იყოს საკითხი, რომელსაც შენ წყვეტ და მე ვწყვეტ. მე მეჩვენებაა რომ სანამ უფლება ისეთი რამეა, რომელიც გგონია რომ ან შენ წყვეტ, ან მე ვწყვეტ, ან უმრავლესობა წყვეტს, მანამდე სახიფათო რეჟიმში ვარსებოთ. არანაირ სახიფათო რეჟიმი, ეს არის ხუია. მაგრამ ობიექტურად მანამდე ვართ რაღაც ისეთ რეჟიმში, როდესაც ძნელია ოპერირება. და უთმომარტივი იქნებოდა ოპერირება, როდესაც შენ აღარ წყვეტ. აი აგერ დევს, აი ეს ბოთლი არის უფლება და შეგვიძლია გავარკვეთ რა არის ეს. იმიტომ დევს გავიგებ, მაგრამ მე მაქ ეს გეუბნები რომ ცდუნებაა ჩემი აზრით უბრალოდ რომ მე გზას, იმიტომ რომ ეს მარტივია. თუ არ მჯერა მე არ მგზის, იმიტომ რომ ეს მარტივია, ჩემთვის არგუმენტი ვერ იქნება. არა, შენ მჯერა თუ არ მჯერა, იმითი ხარ იცნობა მისი სიმართლე. ხო და მე ეს არსებობს თუ არა, მე გითხარი რომ არ მჯერა. ანუ მე არ გეთანხმები იმაში რომ ეს არსებობს, ხდები და ერთი რაც მინდა კიდე დავამატო, შეხოთქვი რომ ესე თუ წავედით, რომ შენ შენ გიმტკიცო რომ არსებობს, ვიდრე შენ შენ არ არსებობს. ხო და თან ესეთ რაღაცაზე მიდივარ, შენ ერთ მომენტში ახსენე რომ შენ თუ შენი გადაწყვეტილება მიიღე, მე თუ ჩემი გადაწყვეტილება მივიღე, ვივლით ესე ჩვენც, ეგრეც დავდიოდით და ნელ-ნელა ძალიან, მაგრამ ხდება ესეთი რაღაცა. ერთ მომენტში იაზრებ, რომ იმდენად ერთმანეთზე დამოკიდებული რეალურად ვართ, უბრალოდ გჭირდება ერთმანეთი, რომ თუ იძულებულს ხდის ჩათვალეს სამყარო, რომ მე თუ არ მოძებნე ეს წესები, აი, ხდის სად შეიძლება ის, ის თვითონ ხდის იძულებულს. მოძებნესა და მე თუ არ მოვიფიქრე. მოძებნესა და მოვიფიქრე შორის ძალიან დიდი სხვაობაა. იმიტომ რომ მოძებნე ნიშნავს რომ რეალობაში ვიპოვე და მე ყოველ შემთხვევაში მას ხარ ადამიანი რას ნიშნულობას ანიჭებს. ხო და ჩემთვის ეს არის რომ მე თუ არ მოვიფიქრე ის რას ჩემი გადაწყვეტილება რომელიც სხვასთან თანაცხოვრების საშუალებას მომცემს განცირული ვარ. გინავცადო ჩემი ვერსია შენ. ბაზარი არა. პრინციპში ესე. მე როგორ თადაიწყო, აა არაფერ, ტყილზეც მინდოდა რა, ის ის ტყილზე. აა მოდი, მაგრამ ჯერ მოდი შენი ვერსია, მაინტერესებს. მოდი ტყილზე მითხარი, ჯერ შენ. ტყილზე იგივე მაგალითი, დღეს ჩვენ რო ლაპარაკობთ, აბსოლუტურად ვიზიარებ ტყილზე შენ დამოკიდებულებას. ეგრო იცოდე, იმიტომ რომ ერთი კიდე მაგალითი რომ მოიყვანო, რამდენად გამჯდარია.
აი ტყილზე რო ეუბნები ადამიანს რო ცუდი ხო არიო, სანამ დაიწყებს მაგრამ და ასე შემდეგ ეუბნება რო რა თქმა უნდა. რა ქართულ ენაში გაქვს შემცვლელი, რომელიც იმ წამსო ყველა არავინ არ გეტყვისო ცუდია, ეშმაკობა. Eshmakoba. Eshmakoba sitqas gaparebe ise rogorts araferi eshmakoba ise eshmaki zghaprepshits natsarkekias mteli mugani da ro eshmakia es sisxarte kho anu terminebits ki ise gvak shemotanili ro is diskomforti ar gvanitsadot ro mekia qvili ai eshmaka to ek problematika dgas az nu me chemi shekhedvleba mak rato imitoro chven imden khans viqavit su sxvisi martvelobis kvesh su tsnekhshi vart ერთადერთი გზა იყო აი ეგ გაძრომა. აა რუსლანმაც ეთქვა და ჩემთვის ეგ აღმოჩენაა დღეს. ხო, აბსოლუტურად ეს შევისის ხორცეთ და აი ეგ არის შემთხვევები, როდესაც ერთ შემთხვევაში ეს თვისება რომ გადამრჩენელად მუშაობდა და უცებ დამონკიდებელი რო ხარ, შიგნიდან ჩანს. შიგნიდან ჩანს, განგრევს ეგ ეს. მიხვდი ხო? და ეგ არის ჩემი აზრით, თქო, მან გზა როგორ გამოხვიდე მაქედან, იმიტომ რომ მეც ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია ეს პრობლემა. არი და აი გირჩის მაგალითი რომ მოვიყვანოთ. გირჩმა ძალიან კაი წარმატება აჩვენა ჩემი აზრით ამ არჩევნებზე, ხო? ყველასთვის მოულოდნელი იყო, ხო, ეს შედეგი. ორი ფაქტორის, ახლა ვერ ვთქვი რომ თავარი, მაგრამ ჩემთვის ორი შესამჩნევი ფაქტორის გამო. პირველი, დაიწყო ხალხთან ლაპარაკი, აი როგორც შენ ახლა გვესაუბრები, ხო? რომ ის კი არა რომ იქ ესეა, ხო? აი მოდი ვილაპარაკოთ შენაგაინტერესებს და მეორე განახა რომ ეს ლაპარაკი ლაპარაკად კი არ რჩება, შედეგით შემიძლია დაგიდო, ხო? იგივე დეკრიმინალიზაციაზე ასაუბარი და ასე შემდეგ. ტყუილზე რო დაფიქრდეთ, სად გვაქვს მაგალითები, სადაც ტყუილის ფაქტორს ვამცირებთ და როგორ ვაკეთებთ ეგრე. იმიტომ რომ რამდენიც არ უნდა მელაპარაკო შენ, რომ ჩვენ მაგალითად მონობა თავისუფლების უფლება გვაქვს, მონობა რო არ იყოს, ეს ადამიანს არ გადაუწყვეტია. მონები აჯა, იმათ მოიპოვეს. თან მუღამი რა არის იცი? იმათაც თავისუფლება კი არ უნდათ ყველასთვის. როგორც წესი მონა თავისუფლებას არ ეძებსო, მონა თავის მონებს ეძებსო, რა, იმასაც ზემოთ ამოსულა უნდათ, რა. ასე რომ ეს არ არის რომ ჩვენ ერთ მომენტში გადავწყვიტეთ. ჩვენ მოვიპოვეთ ეს, რომ არ ვიყოთ მონები. მოვიპოვოთ ის, რომ ვერ მოგატყუონ და მაგალითად შეგიძლია სხვა სფეროები აიღო, მაგალითად ბიზნესში შენ ცდილობ მაქსიმალურად გაწერილი იყოს, ხო? რაზე მოდიხარ ერთი მეორესთან იმისთვის, რომ მერე შემეძლოს მოგთხოვო, ხო ეგრეა? აბსოლუტურად პოლიტიკაზე ეხა გვაქვს ის პრობლემა, რომ ის რომ მელაპარაკებ, არც კი ვიცი რას მელაპარაკებ. აა ბიზნესში ჩემი აზრით ეგ კონტრაქტიც ერთი დიდი ტყუილია. იცი რატო? თუ მე ვარ როგორც მინიმუმ რიგით მოქალაქესა და კორპორაციას შორის, რა? ძალავისკენა. პირიქით ტყუილზე არის აწყობილი. ნახე, მე რომ კორპორა, აი მაგალითად მე სადაზღვო კომპანია ალდაკთან დღემდე მაქვს პრობლემა და ისე და მაგას კიდე ცალკე მივხედო. ერთ ويكენდს მიუძღვი მაგას და უამრავი ხალხია, ვინც ამითი იჩაგრება და ამას მე ბოლომდე გავიყვანე. უბრალოდ ამ ქაოსში გადმოვარდი და ხალხს დავალაგებ და იმას მეუბრუნდები. მაგრამ ნახე, იქ პრინციპში რო არ მოვატყუ, თუ კი მე ხა რამე კარგს ვაკეთებ, შენ ალდაკ შეგიძლია გადაუხადო მადლობა, იმიტომ რომ იმათმა იმდენად გამაბრაზეს, რომ აი ეს მოხდა. იმიტომ რომ მივხვდი, რომ იმაშიც ტყუილია. იცი ნახე რა ხდება? კორპორაციებს ჭირდებათ რთული legal გარემო სისტემა, რომ შემერი ვიღაც ტიპი ვაფშე ვერ მოერევა. ისენი თვითონ არიან ბევრი ძლიერი ჩახედული და შენ მიდიხარ რაღაც დაზღვას ყიდულობ ახალწელს და მე რომ დედაგიტირონ, ხტები? შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ხშირ შემთხვევაში კონტრაქტი ტყუილის საფუძველიც არის ხოლმე, იმიტომ რომ კონტრაქტში წერია რაღაცეები, რომელიც რომ არ წერილიყო და მე და შენ შორის ყოფილიყო საუბარი, მე შენ ვერ მომატყუებდი მაგაში. ეხა რას მეუბნები? აი მაო, ეგ არ გაგივიდო და ეგ პიკა არ გაგივიდო და ეგ ტყუილი. შენ რომ ეს სასამართლოში ვერ წამეყვანე და ისე ძალადობით ხელი არ მომეტეხა მაგიზოს, მაგრამ როგორც კაცი, კაც, ქალი, ქალს, ადამიანი, ადამიანს სემი მახსენდება, რომ კი მოგიგებდი. მაგრამ მეც დამარცხებული ვიქნებოდი. აა ეგ იქ
ძალიან ზუსტად მიგითითა რომ არ ითვლება ფინანსური ურთიერთობებიო, იმიტომ რომ ფინანსურ ურთიერთობაში შენ იმაზე არ ხარ დამოკიდებული. მართალი ხარ. გოდა, ასე რომ ვიქაც დიდი ტყუილი. ოღონდ აქ როცა ერთმანეთზე ვართ დამოკიდებული და ვიცით რომ თავარი ხინჯი კონტრაქტის შემთხვევაში არის რომ ის მისი უზრუნველყოფელი ძალა თუ არის გამრუდებული რომ კორპორაციის მხარეს არის უფრო, ხო? ცდილობა გქონდეს ძალიან, აი გახსოვს თავი დარიტო დავიწყოთ შაბლონურზე თუ დავედით აღნიშნოს რომ ისა გამოდის რომ სასამართლო იყოს თანაბარი ყველასთვის ერთადერთი არა სასამართლო რომც იყოს თანაბარი აი წარმოიდგინე იდეალური მოსამართლე ვარ და აქეთ ხარ ეს არის ადამიანი ოღონდ ნახე მოსამართლე ვარ რომელიც ხელმძღვანელობს დაწერილი კანონებით ანუ თავისი თვითშემოქმედება და ის არა ვარ რა თქმა უნდა მოდი მოსამართლე სამ შემთხვევაში ცოტა გაუმარტივოთ ჩვენ ხო თელ სამართალს არ განვიხილავთ მოსამართლე რომელიც ერთადერთი ამოწმებს კონტრაქტში რაც წერია რომლის მხარესაა? ხო, მაგრამ როდესაც ამოწურს კონტრაქტში. იქ პრობლემა ის არის, რომ მე ძალიან არა, კონტრაქტში რაც წერია, როდესაც ეს მოსამართლე ამოწმებს, ეს კორპორაცია ყოველთვის მოერევა ამ რიგით ადამიანს. რთულია ნაწერი? იმი ხო, მარტივად არ აქვს ურევილი, ყურევილით დავწეროთ კონტრაქტს. არა, ერთი წამი, ხო, მაგრამ მე ნახე, მე რა ვთქვი, ცოტა ისე წამი რაღაცა არის სხვა, სხვა რაღაცაზე მეგაზრები, სუ სხვა რამეს ვამბობ. თუ არ იჭერი იმას, რაზედაც მე ვამბობ, ეხლა რომ პასუხში არ ხედავ ლინკს, რა. დაკვირდი, იმიტომ რომ არ მივედი ბოლომდე. იმაზე კი არ გეუბნები, რომ ეს ატყუებს თუ ეს ატყუებს. მე ვიძახი კონტრაქტის ენის გამოგონება ერთი დიდი ტყუილია. განა ჩემსა და ალდაკ შენსა და იმას შორის კი არა. საერთოდ აი რაღაც ჩახლართული ენა. კაცო, მე და შენ სასამართლის წინაშე თუ ვარჩევ საქმეს, მე და შენს მიერ ფურცელზე დაწერილი შეთანხმება უფრო სასარგებლო იქნებოდა, იმიტომ რომ იმ მოსამართლე შეუძლია შინით ადამიანური შეთანხმება ამოიკითხოს და თქვას, რომ ამ ადამიანურ შეთანხმებაში ესე ჩანს. მაგრამ მერე იქ ჩანაწერები შეიძლება რომ ადამიანური მე არ მაინტერესებს აქ ხო ეგ ეწერა. აა მათ უკვე როგორი კონტი არის ის მათყუებდა თან მერე გამყარებული გაქვს ლეგალური სამყარო რომლითაც უნდა მომატყუო რა. მთელი ამოცანა მაგია. ანუ შეიძლება გაპრაო შენ შენი წრილად ჩაწერილი მაიმუნი. შეიძლება გეგონოს რომ ძალიან ვერ თუ ვერ დავინახე რაშია პრობლემა, ხო? კონტრაქტის ენაშია პრობლემა? ხო, მე ვიძახი რომ თუ კონტრაქტის ენაშია პრობლემა, არ არის ის რომ სწორედ რაღაც მარტივს მივაგენით, რომ როდესაც მე და შენ ხელშეკრულებას ვდებთ, რაღაცაზე ვთანხმდებით. ეს ფიზიკას ახასიათებს, სხვათაშორის ეგ ცალსახობა ქვია, რამეს რო წერ, უნდა იყოს დაწერილი ისე, რომლის წაკითხვა შეიძლებაოდეს მხოლოდ ერთი და არ შეიძლებაოდეს და ეგ არის ტყუილი რა, ფიზიკასთან არ გვაქვს საქმე. სამართალი არის მცდელობა, ბოდიში, კანონი არის, რომ არის მცდელობა, რომ სამართალი დაიტანო ფურცელზე. სამართალი სხვა რამეა. და ის კაც ფიზიკა სხვა რამეა, ფიზიკაში სიზუსტე გჭირდება და სამართალი არის მოვლენა, რომელიც მოვლენის შემთხვევაში შენ ცოტა სხვა განწამიყვანე, ნახე რას გეუბნები, მე და შენ ხომ მივედით იქ, რომ კონტრაქტის ენა ქმნის პრობლემას. ხო და იმიტომ რომ კონტრაქტის ენა შენი აზრით შეუძლებელია შევცვალოთ? უყურე, რამდენადაც ვითხოვთ იმ ენაში ძალიან ბევრ სიზუსტეს, ხო, იმდენად ვწდებით სამართალს. იმიტომ რომ დადის იმაზე ვის უფრო საკაიფოდ შეუលია სიზუსტეში თავის ტყუილები ისე თავის ტყუილები მიმოძრა ხო თავის ტყუილები ისე შეაპარო რა ვისაც უფრო უკეთესი გუნდი ყავს რომ თავის ტყუილები იმ დაზუსტებულ ენაში შეაპაროს ის იმარჯვებს ასე რომ დაზუსტებულ ენაში არ არის პირიქით მე როდესაც სიტყვაზე შევდივარ რაღაცა კორპორაციიდან ღებულობ მომსახურებას ბანკში რომ შევდივარ და კრედიტს რომ ვიღებ და აი ამ ხელა რაღაცაზე რომ ხელსაწყო იმისგან რომ ვიღლებ და რომ არავინ მაგას არ კითხულობს იქ შეიძლება და მარტივად წერილიყო ლევანი იღებს ამდენ სესკს აქვს ვალდებულება რომ 10 წელიწადში დააბრუნებს ან გრაფიკის მიხედვით
მაგრამ შენ თან ამბობ რომ შეიძლება და მარტივად არა შეიძლება და მაგრამ სიზუსტეო როგორც მე მოდის ვიღაც იურისტი და იზამ არსებობს გზა რომ ისე მარტივად ჩავწეროთ რომ ვერ გამოიყენოს იქით ამ ხარე რა თქმა უნდა უყურე ეგ რატო არ მიგაჩნია გამოსავალ ა მიმაჩნია გამოსავალ ეგ არ იქნება ის გზა ეხლა ცოტა გავართულოთ მე და შეხო ეს ბიზნესი ეს გზა მოსაპოვებელიაო იძახე არა ეს გზა დავიწყეთ იქიდან რომ ჩვენ როდესაც იგივე პოლიტიკის შემთხვევაში ხო, სიმწარე შენი ეგ იყო რომ მატყუებთ. ხო. ხო? იქაც კონდეს რომ რას გთავაზობს? ხო. რას აძლევ შენ ხმას? მოთხოვო ეგეთი ენით. იმიტომ რომ დღესდღეობით სწორედ ეგ არის. გავიგე, მაგრამ გავიგე. როგორ საერთოდ ხდება, აგის რა ხდება? მერე შექმნილი აი ამხელა და ჯერის ეგ არის ამხელა კონსტიტუცია, მერე ამხელა დასტა, ნუ პროსტო აბა ხო პროპორციაში, ამხელა დასტა კანონების. რომელიც თუ მე არ ვიცი, მე ამ რაღაცის წაკითხვით შინაარს ვერ გამოვიტან. ტყუილი რა არის, იცი? ტყუილი არის. აი მოკლედ თუ ჩვენ სუბიექტურობიდან გამოვალთ და უფლებაზე გავირკვევით, როგორც უფლება რაც ეს ობიექტური და აღარ იქნება სუბიექტური, მაშინ აი ამხელა დასტა უბედურებების დაწერის არ მოგეთავს ხმები. და ჩვენ მარცხმა მოხედავ ობიექტურ. აი როგორ ხედავ ეს სხვა თემა, მაგრამ არგუმენტი მიმყავს იქამდე რომ მანამ სანამ სუბიექტურების დომეინში ვტოვებთ უფლებას, მანამდე მთელი ეს დასტა ფურცლების რომლებიც არ მთავრდება და არ არის სიხტულე იქნება სულ. მაგრამ მხოლოდ იმიტომ რომ გავიმარტივო რაც მე არ მჯერა იმას ვერ ხვდები, ანუ მე არ მჯერა ხო ხვდები ის პოზიცია რომ გაიმარტიო, დაიჯერეო, არ გეუნე მაგრამ ხო, ხოლო იმიტომ რომ არსებობს მაშინ ის ობიექტი. გისმენთ? თუ მინდა დავისვენოთ. ეგეთ რამეს კითხავ. ო ძალიან არ გადაუხოთ, აი ჩემ ხას გავყეთროს, სწორად სწორად გავიდეთ, რომ შენთან ერთად მარტო არ გამომივა. უყურე აი მთლიანად რომ წარმოიდგინო სამყარო რა რომ თქვა სიტყვა კარგი და ცუდი რა აჰა სიტყვა კარგი და ცუდი დამეთანხმებოდი თუ არა რომ შინაარსში მოიცავს აუცილებელ პირობას რომ უნდა დავსვათ კითხვა კარგი და ცუდი რისთვის ანუ ზოგადად მაგალითად შეიძლება აი გავიგე კითხვა ხო და გიპასუხებ და შენ მიხვდები სწორად თუ გავიგე სუბიექტურია კარგი და ცუდი ჩემთვის ეგ რას ნიშნავს რომ კარგი და ცუდი არსებობს მხოლოდ ან ვისთვის ან რისთვის შე ოკეი მან დავარდ ესე იგი და თან შეიძლება მაგიტოარო ხშირად მათი გამოყენება ძალიან კონტექსტამ უარდნია ბატონო კი ბატონო ხო ანუ ესე იგი ჯერ სიტყვა სუბიექტური არც მინდა და შემომეთ ტანა და არ შემოვიტანო ცოტა კარგი დამოკიდებულია იმასებისთვის ხო დამოკიდებული კი არ არის სიტყვა კარგი და ცუდი არ არსებობს რამის გარეშე აზრი არა ამ სიტყვის შეფასების რამე მეთოდი თუ არ მაქვს რამე მეთოდი კი არა ჯერ ლაპარაკო ნივთზე რომლისთვისაც კარგს და ცუდს ვიძახი ხო კარგი რამე ხო იგივე ხო და მე ნივთს როგორ შევაფასებ მისთვის კარგი ან ცუდი რა კი ბატონო კი ბატონო აი ეს ამოდო თანხმდე გეთანხმდე ხო იცი გინდა არ გინდა მაინც ახლა გულწრფელად რა ის რო გაქრა რომ სადმე არ ანუ არა იმას კი არ გულისხმობ არა არა მინდა რომ არ გადაუხვიო იმ იმ არა არ გადაუხვიოთ ხო ეს ხაზი გავიდეთ ოღონდ სადაც შემეშლება შევნა მიმითით ხო ხა მე ცდილობრე ჩამოყალიბე რაში წარ დაგეთანხმები თუ რაში წარ დამეთანხმები ეხა შევთანხმდი პირველ ნაბიჯში შევთანხმდი ხო ეგრე მეორე ნაბიჯს ვიტყოდი ასეთ რაღაცას კიდევ შემიძლია დავაკვირდე რომ აი ბევრ რამეს შორის, ყველაფერს შორის, აი, რაზედაც კარგი და ცუდი შემიძლია თქვა, რაღაცა ნაწილი შემიძლია ჩავხსნა და თქვა, რომ იქ კარგი და ცუდი არ არის, მაგალითად რას გულისხმობ? ხო, იმიტომ რომ იმისათვის რომ რამეზე თქვა, რომ ეს იმისთვის კარგია, შემოდის დროის კონცეფცია და იგულისხმება რომ იმიტომ რომ ამ მომენტში თუ არის კარგი იგულისხმება რომ ერთი წამის მერე მისთვის კარგი და ეგ იმას ნიშნავს რომ ის რაზედაც ვამბობ რომ კარგია იმის განგზობითობა უნდა იყოს მაგალითად ქვა ქვისთვის კარგი და ცუდი არ არსებობს იმიტომ რომ არ არსებობს ქვისთვის
ეგეთი კონცეფცია და რეალურად ქვისთვისაც არსებობს, ისიც იშლება. გრავიტაცია და რაღაცა. ხო, ხო, არა, თვითონ შიგნით რა, ხა ფიზიკაზე არ წავიყვანე. არა, ქვისთვის რა არის? ქვა რომ დაიშალოს, დროში რაც არ იცვლება, იმისთვის კარგი და ცუდი რჩება იმ მონაკვეთზე. იმ მონაკვეთზე, არა, კარგი და ცუდი ქვაზე არ შეგვიძლია თქვა, თუმცა ხა ეგრეთ შეგვიძლია თქვა, რომ ქვისთვის ხება რო შეინარჩუნოს. ხო, ხება რო შეინარჩუნოს. აი მაგრამ ეხა ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ ელექტრომაგნეტიზმიც არის საჭირო, რომ ქვა შეინარჩუნოს და მაგაგებით კი ბატონო, ელექტრომაგნეტიზმი არის ქვისთვის ქვობისთვის კარგი გარანტია. მაგრამ ეგ უკვე ძალიან გაწელოა. შეგვიძლია, მაგრამ მაშინ გავყვები თუ ეგრე გინდა და ფრთა და არა, მე მინდა რომ ეს გზაზე. ახლა მან დაასწავლე. ესე იგი რამე საერთოდ რომ ვილაპარაკო კარგზე და ცუდზე, უნდა ვილაპარაკო ეს კარგი და ცუდი ისეთ რამეზე, რომელსაც შენარჩუნების აქტი აქვს. აი, მაგიტომაც სიცოცხლის კომპონენტი ჭირდება. აი, სცენარისტვის შეგვიძლია ვილაპარაკო და რაღაცა მზე სიტყვაზე კარგია და ჩრდილი ცუდია, იმიტომ რომ არის პროცესი სცენარეში. ორივე ჭირდება. არა, ეხლა მაგი უნიშნელობა, აი, ჟავა ცუდია რა, ხო? ხო, არა, აი, მაგ მოყვები აბსოლუტურად. ეგ ეხლა უნიშნელობა რაღაცაზე გავაკეთე. მაგ მნიშვნელოვანი იყო რომ დავინახოთ, რომ მიზეზი რატომაც რამის სიკარგეს იცუდეზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ, არის არა თვითონ ნივთი, რომელიც ნეშონპალად გადაიქცევა, არამედ პროცესი, რომელიც იმ რაღაცის შიგნით ქვისგან განსხვავებით მიმდინარეობს, რომელიც რომ გამორთო მცენარემ მცენარეობას დაკარგავს. აი, ქვაში არაფერი არ არის, რომ გამორთო მცენარეობას რომ დაკარგავდა. შეიძლება გადაწყვეტი რომ თუ სწორად, ჩემში ადამიანში აზროვნების გარდა გრძნობების განსაზღვრელია მისი მეობის. მივიდეთ, მაგრამ ჯერ მე მგონი მანდ მიხავს რომ ადამიანი მივიდეთ, მივიდეთ, თქო არ შეიძლება რომ გადავახდეთ. აქ უნდა გავმყარდე ამაზრში, არ უნდა დამეთანხმო, ან არ უნდა დამეთანხმო, რომ შემდეგ ნაბიჯში გადავიდე. მოყვები, მოყვები. სადაც სცენარის განგძობითობის პროცესი აქვს. ეს განგძობითობის პროცესი თუ შიგნით გაჩერდა, მაშინ სცენარე დაკარგავს სცენარეობას და სიტყვა კარგი და ცუდის კონცეფცია ზუსტად იმიტომაც არსებობს, რომ რამის განგძობითობისთვის კარგი და რამის განგძობითობისთვის ცუდი. დაჟე ერთეულ მომენტში კარგი და ცუდი არ არსებობს. არსებობს ჩიტისთვის კარგი, რომ ჩიტმა იჩიტოს. გასაგებია. ხო, მეთანხმები. აბსოლუტურად. ეს თუ არ ვიცით, სიტყვა კარგს და ცუდს პროსტო ვისვით. ეხლა ნახე. გადავიდეთ, ხო, დავადგინოთ რომ ზე კარგია, ნუ ჩრდილიც ცოტა ჭირდება, მაგრამ ბევრი ჩრდილიც ცუდი. კი, არა, და შეგვიძლია უკვე მასმერადაც ეს გავიგეთ. განა სცენარის ფოთლისთვის, არამედ რაღაც პროცესისთვის, რომელიც სცენარის შიგნით ხდება, რომელსაც სიცოცხლეს დავარქმევდით, ანუ პროცესს რა, ის პროცესი არის რისთვისაც კარგი და ცუდი შეიძლება იყოს და არა მოლეკულები და მწვანე ფერი, რომელიც ამ სცენარს არის. ეგრეა. კაი, მაშინ ადამიანზე გინდა გადაგვიდე. ჯერ ცხოველზე მინდა ეგეთი რამე შემჩნევა გავაკეთო, რომ როგორც მზე იყო გარეთ, ძალიან ხარ მოგწყინდა. აა, ძალიან საინტერესო. როგორც მზე, ანუ სცენარისტვის ხო იყო მზე, რომელიც კარგია მისთვის, მაგრამ ეს იყო რაღაცა რაც გარეთ არის. ეს არის რაღაცა რაც გარეთ არის მზე. და წყალიც არის გარეთ, რომელიც ამისთვის კარგი არის. მაგრამ ეს ცხოველის მაგალითი, სცენარიშიც არის ეგეთი რამე, მაგრამ ცხოველის მაგალითში კიდე უფრო ნათლად შეგვიძლია დავინახოთ, რომ ცხოველს მომენტ გარდა იმისა, რომ ზე და წყალი ჭირდება როგორც სცენარეს, ეგრევე კიდე ჭირდება ავტომატური ცოდნის შეძენის უნარი. ანუ მაგალითად დაიბადა, იმიტომ სცენარე ერთ ადგილას დგას და რახან ცხოველი გარემოს იცვლის, იმ სიტუაციაში სხვანაირად უნდა მოიქცეს, ამ სიტუაციაში სხვანაირად უნდა მოიქცეს, ეს კი ჭირდება უნარი, რომ ადაპტირდეს, თუნდაც ავტომატური ინსტინქტის უნარი. ო, ადაპტაცია, ინსტინქტის გამომუშავების უნარი და ასე შემდეგ. ანუ შევამჩნიე ის, რომ ცხოველში ინსტინქტის ადაპტაციის ინსტინქტის ადაპტაციის უნარი ისეთივე რამეა, როგორც მზე გარეთ. წაართვი ცხოველს, გამოართვი მზე სცენარეს და დაჭკნება, წაართვი ცხოველს ადაპტაციის უნარი და მოკვდება. ხომ მეთანხმები? კი. ესე იგი შეიძლება რომ შეუზღუდო, მაინც კვდება?
ეხა კითხვა მაქვს არა თუ ამისრო მე არ გეგონოს რომ მინდა გადავხვი არ ვერ მარტო იმ ფაქტის ფენომენის დემონსტრირებას ვაკეთებ რომ კარგი და ცუდი შეიძლება იყოს გარეთაც და შიგნითაც იმ ობიექტისა რომლისთვისაც კარგს და ცუდს განვიხილავთ მეტი ჯერჯერობით არ მინდა რომ არაფერს არ ვეხები ჯერ არაფერს არ შევხები და ადამიანზე როდესაც გადავდივარ ვამჩნევთ ესეთ რამეს რა ადამიანს აქვს უნარი რომ აირჩიოს ხომეთ ახვები ცხოველისგან განსხვავებით თუ კი ადამიანს აქვს უნარი რომ აირჩიოს მას მზესავით ჭირდება აზროვნება რომ მისი არჩევანი არ იყოს თვით დესტრუქციული მაგალითად ზაღზნა მცენარეს თუ დაუსხავ წყალს და მისცემ მზეს ეგეთი პონტი არ არის რომ ხემ გადაწყვიტოს რომ აი დეპრესიაში ვარ და ნახევრად გავიზდებიო რა პირობებიც აქვს გასაგებია ერთი ხე უფრო კარგ პირობებში შეიძლება დიდი გაიზარდოს მეორე ხე უფრო პატარა იმიტომ რომ ცუდ პირობებში იყო მაგრამ რამდენადაც გაზრდადი იყო იმ პირობებში ხე არ იტყვის რომ მაგაზე მეტი არ მინდა რაღაც მეზარება სიმაღლეო რა მაგას არ იტყვის ხო ადამიანებში ხდება ხო და ადამიანს აქვს უნარი რომ თქვას რომ ჩემი წყალიც მაქვს, პურიც მაქვს, სახლიც მაქვს სიტყვაზე, მაგრამ ჩემი პოტენციალი რაც არის ყვავილი, იმას მინდა გამოვიღებ, მინდა არ გამოვიღებ, რა. უნარი რომ მარჯვნივ წავიდე თუ მარცხნივ წავიდე, გურამი მოუკლა თუ მოვეფერო, ეს უნარი რომ აქვს, აქ ახლა შემოდის მნიშვნელოვანი საკითხი, რომ ამ უნარს რა უყო გურამ აზროვნების გარეშე იმიტომ რომ ეს თუ აზროვნე ეს უნარი თუ მომეცა და ამის უკან აზროვნე რა ესე იგი გამოდის მათყუებ რომ არჩევანია მაშინ ის იმიტომ რომ კი არ გათყუებ რომ წაგართვა აზროვნების უნარი შენ იგივეა რომ ზე წაგართვა მაგრამ მარტო იმიტომ განაიპროს რომ აზროვნება ძვირფასის კი არ ვიძახი რა ხან არჩევანის უნარი გაქვს დაკვირდი მიზეზი იმისა რომ არჩევანი გაქვს იწევს აუცილებელ პირობას რომ წყალივით გჭირდება აზროვნება თუ არა და შენი არჩევანი კი გაქვს მაგრამ შეიძლება შენთვის დესტრუქციული შენთვის სიმართლე გითხრა იმას არჩევანი აღარ ქვია ნუ მაინც ქვია რა არჩევანი გაქვს და კლდიდან გადახდი ვერ იყენე ხო ანუ ვერ იყენებ არ ვიძახი თუ აზროვნება არ გექნება მოკვდები აი როგორც ძაღლს თუ წაართმევ ინსტინქტს მოკვდება იგივე ადამიანს თუ წაართვე ის აზროვნების უნას კდის პირას მივა და გადავარდება და არ მიხვდება რომ უნდა გადავარდეს არ უნდა გადავარდეს მეთქი გადახტება ხა მანდ მაქვს ცოტა განშიშება რეალურად ძალიან ანუ ვიცნობთ ორივე სიმართლე გითხრა მაგრამ ერთმანეთსაც ეგეთ ადამიანებად თვლით რომლისთვისაც აი ეს არჩევანი როგორც მნიშვნელოვანია ასევე ვაიგივებთ თითქმის ჩვენ თავს იმასთან უნიშნელოვანი არა სხვა რამეს გულისხმობ ცოტა ადამიანს იცნობ, ვისთვის ისაც არ უნდა არჩევანი. არავინ არ არის, ვისაც არ უნდა არჩევანი. თუ მეორე თქვა მაგ მაშინ, მაგალითი რომ მოგიყვანა. კი, მაგრამ არ მინდა რომ კითხვაზე გამოყო, იმიტომ რომ უნიშნელოვანი იმ კუთხით, რასაც ვლაპარაკობ. იმ კუთხით მარტო ის ვიცი, რომ ცხოველს თუ მივცემ წყალს და მზეს, ტიპი არ გადაწყვეტს რომ მოუკვდებიო რა. ხო. და ადამიანს შეიძლება წყალიც მივცე ფულიც მივცე, ყველაფერი მივცე, რაც უნდა და დეპრესიაში ჩაიგდოს თავი და მაინც თავი მოიკლას. ან დედამიწა დააბინძუროს და გლობალური დათბობა გამოიწვიოს, ან ოზონის ხვრელი გახვრეტოს, ან აი იმას აკია ომი გამოუცხადოს ერთმანეთს. ყველაფერი მაგის მასეთ, კერძო ცხოველს, რომელსაც არჩევანის უფლება აქვს, წყლის, მზის, ავტომატური ცოდნის გარდა კიდევ ჭირდება გურამ ჩემი აზრით როგორც მზე ჭირდება ცენარეს ეგრე ჭირდება აზროვნების უნარი თუ არა და ვერ გადარჩება რომ არ ქონოდა ავტომატური პროცესი რო ყოფილიყო ეს უნარი ვაფშე არ ჭირდებოდა მაგრამ რა ხან ნება აქვს ამიტომ აზროვნება ჭირდება თუ არა და ამ ნებას შეიძლება საშინელი მანიფესტაცია მოხდეს საშინელი იმ გაგებით რომ განადგურება მოხდეს რა და ჩვენ ხო ვთქვით რომ კარგი და ცუდი მარტო პროცესისთვის არის და ესე იგი თუ გაინადგურა თავი ის პროცესი განადგურდა და ესე იგი ცუდია რა ამისთვის სხვა რამ სცენარისტვის სცენარი ლიბერატორი ოკეი მაშინ თუ აბსოლუტურად მოვყვები მე ვიტყოდი რომ ადამიანს წაართვა მზე ადამიანს არ მისცე წყალსა და ტოლმის იგივეა რამენაირად შეუზღუდო აზროვნების აქტი შეიძლება ეხა სად აღარ მომყვება აბა
ის ყველაფერი რაც შენ ჩამოთვალე რომ თუ არჩევანი არ აქვს აი მანამდე ყველაფერში მოკრევი იმაში გეთანხმე მაგიტო გაუსვი ხაზი რომ ზოგი ადამიანისთვის და სამწუხაროდ არა უმრავლესობისთვის ჩემი დაგვირვებით არჩევანის უფლება არის აი მარტივად რო თქვა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და ამისთვის აზროვნებაც აუცილებელი კომპონენტია აუცილებელი კომპონენტი რო არის მაგის გარდაფები აუცილებელი კომპონენტია იმისათვის რომ არჩევანი სწორი გააკეთოს ანუ არჩევანი გააკეთოს თავისივე თავისთვის კარგი კითხვა თორე აუცილებელი არ არის საზოგადოებები სადაც ეს ადამიანს არ აქვს და საუკუნეებია შეება არსებობა საუკუნეები თუ არა აქვს არა არჩევნის უფლება რა როგორ შეიჭრის მას არა მაგ უფლებაზე არ ვლაპარაკობ ერთი უფლებაზე ვლაპარაკობ შინაგანი უფლება არ აქვს იმოძრაოს სადაც უნდა ბიჭო შინაგანი უნარი ურე ცხოველს შინაგანი უნარი არ აქვს რომ იმოძრაოს სადაც უნდა რომ მე ის კიდე ვიღაც მოვიდეს და შეზღუდოს შენ თუ იმას ჯერ ვიძახი რომ ადამიანს აქვს უნარი რომ როგორც უნდა ისე იაზროს ხაი გასაგებია რომ ვიღაცა შეიძლება მოვიდეს და შეუზღუდოს ეს უნარი მაგრამ ეგ არ ნიშნავს რომ უნარი არ აქვს მაგრამ ეგ რომ უნარი არ აქვს არ მითქოს აბა აი ნახე რეალურად არჩევანი ხო არ არის ერთი აქტი მარტო მილიარდეს ეს აქტს აკეთებ პრობლემა რაშიც როგორც წესი სახელმწიფოს მხრიდან შენ ხედავ რომ ის იჭრება და აი გაზრონების იმას გიჭრის ხო რომ მე გადავწვიდა არ არის მთელ შენს მოქმედების სპექტრზე ის გეუბნება თქვათ რას შეჭამ გადაწყვიტე შენ თვითო რაში არ მეთანხმები რაც მე ვთქვი აა ის იმიტომ მე ეგენ სახელმწიფოები არ მიხსენებია ვაფშე აქ მე ვახსენე რომ ადამიანს აქვს არჩევანის უნარი და აი იმისათვის რომ არჩევანის უნარის მქონე არსება თავის თავს აზიანი არ მოუტანოს იმიტომ რომ ძაღლი თავის თავს ზიანს ვერ მოუტანს ანტილოპა თავის თავს ზიანს ვერ მოუტანს თუ ექნება პირობები არახან არსებობს არსება რომელსაც შეუძლია თავის თავს ზიანი მოუტანოს ამ არსებას მზესავით ჭირდება აზროვნება. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება თავის თავს ზიანი მოუტანოს. არც სახელმწიფო მიხსენებია, არც ხალხი, არც მოწყობა ძირში ლაპარაკობ რაც არის. კარგი. ანუ იქ თუ არ მეთანხმები მითხარი, იმიტომ საზოგადოება მაშინ ესე რომ ჩამოაყალიბო, იცლება თუ არა შენი აზრი. სრულად რომ შემოაცილო აზროვნება, იმიტომ რომ აზროვნება არ არის, აი ესე ერთი აზროვნებს არ აზროვნებს. ხო, ხო? სრულად რომ მოაცილო, ხო? აზროვნება რომ გაუთიშო. გეთანხმები აბსოლუტურად. არა, მე ვიძახი რომ სრულზე კი არ არის. ჩვენ დავალება არ არის ერთი პატარა აქტი. თანმიმდევრულობა დაგვაკლდა გურამ. პირველი აქტი იყო რომ დავსვით კითხვა რა არის კარგი და ცუდი. დავადგინეთ რომ ლაპარაკოთ რომ ჩვენ შეგვიძლია კარგი დავარქვათ იმას რამისთვის, რამის პროცესისთვის ეს კარგი არის. არა, კი მოვყვები, მაგრამ მე ეხლა მეტი არაფერი არ მითქვამს ჯერჯერობით რომ დავადგინე რომ აზროვნება არის კარგი. იმისთვის ვინც აზროვნებს. ანუ მარტივი საკითხია, მზესავით კარგია. ეხლა შეიძლება მცენარეს მზე ცოტა ჭრილში მოყვეს და მაინც გაიზარდოს, ან სრული პოტენციალი ნახოს, ან ვერ ნახოს, ჩემ იმას რა ქვია გაზრდილ იმას რა ქვია THC-ს გამოვიდა კარგად გალოკა თუ არ გამოვიდა ამაზე ილაპარაკოს ხო ხდები იმიტომ რომ შუქი დამაკდა და ესენი საკვანის ისენი მივაწოდე თუ არ მივაწოდე ამაზე ილაპარაკო ადამიანმა მაგრამ იცი რომ შუქი კარგია მცენარისთვის იგივენაირად იცი შინაგანი შუქი კარგია ადამიანისთვის შეებას ითხა სადა მეთახმები შენ როდესაც ამბობ რომ აზროვნება ხო კარგია ადამიანისთვის, ხო? აი, აზროვნებაზე კითხვა მაქვს. ცუდი აზროვნების ცნება. შენთვის არსებობს, რომ ადამიანი შეიძლება დესტრუქციულად აზროვნებდეს. არა, მაგას არ არსებობს. ხო, ნახე, ესე რას ვეძახი აზროვნებას? ზუსტად კარგი კითხვაა, ნახე, ხო, სადაც. მივხვდი და მაგიტომაც ამცდი, რომ სიტყვა აზროვნების დეფინიცია. კაცო, მე აზროვნებას ვეძახი იმ უნარს, რომელმაც შეუძლია განსაზღვროს ადამიანისთვის რა არის კარგი და რა არის ცუდი და შესაბამისად ყოველთვის მაქსიმალურად კარგი აირჩიოს აზროვნების და აზროვნება ბაზარი არა ეგეთი აზროვნება არის კარგი ისეთი არსების როდესაც არჩევანი აქვს კი ბატონო ზუსტად ისეთ არსებას როდესაც არჩევანი არა აქ ეგ არ ჭირდება
კი ბატონო. არც დესტრუქციულია გაზრო, არ ჭირდება ვაფშე აზროვნება. იმ არსებას, რომელსაც არჩევანი აქვს, ჭირდება აზროვნება. ჭირდება ზოგადად აზროვნება რა, ისეთ, ნუ ეგ ჩემთვის ძალიან აზროვნება, კაი, მოდი, შინ აზროვნება, კაი, კაი, არ მიდაროდია. შმაზროვნება, ანუ რამე რომელიც მას რაციონალურად თავისთვის სასარგებლო გადაწყვეტს. აი, აბსო, თავისთვის სასარგებლო ჩასვი თუ არა? გავიგე ხო? იმიტომ რომ მაგას ეხა ნახე, არა, გეტყვი სადაა მან ჩემთვის რატო ცოტა უფასურდება. სასარგებლო ჩასვი თუ არა? ისეთივე ცნება შემოიტანე, რითაც თავიდან დაიწყე. კარგი. არა, არ მინდა, კარგი, სასარგებლო წაშალე. თავის აზროვნება არის, რომ თავისთვის კარგი, სიტყვა კარგი ხო დავადგინეთ, რას ნიშნავს? კარგი იმისათვის, რომ პროცესი გაგრძელდეს. ესე იგი, აზროვნება არის რაღაცა, რომელიც არჩევანის მქონე არსებას აძლევს უნარს, რომ მუდამ თავისთვის კარგი აირჩიოს. როგორც მზე. აზროვნება არა, ну карги шмазроვნება ეხლა უნიშნელოა არა არის უნიშნელოზე ჩმეს შმაზროვნებაც რო თქვა იგივე კითხვა მექნება შმაზროვნება შეიძლება იყოს განსხვავებული კარგი და ცუდი შენ იქვე ტენი ნახე არა შმაზროვნება არ არის კაი მე ვიცი მე ვიძახი დეფინიცია სიტყვისას შმაზროვნება იმიტომ ავიღე და არა აზროვნება რომ შმაზროვნება არის ის რაც სასარგებლო გადასარგებლო კარგი არის არჩევანის მქონე არსებისთვის. მაშინ შმაზროვნება აუცილებელია. ოკეი, ხო დააღარიდოთ. შმაზროვნება არის საჭირო. ესე იგი, უნარი, რომ მისი ინტელექტუალური აქტი იყოს სასარგებლო მისი არსებობისთვის, როგორც სცენარისტვის მზე არის საჭირო მისი არსებობისთვის, ამანაც მაქსიმუმი უნდა მისცეს იმისათვის, რომ გაყვავილდეს. შესაბამისად, როგორც კი ვიცი, კარგი და ცუდი რა არის? თუ ვიცი. იმიტომ აქაც შენ მითხარი, რაში შმაზროვნება შენ დაარქვი ისეთ აზროვნებას, რომელიც მისთვის კარგია და ნებისმიერ ციკლური არ არის ციკლური არის. ეხა შეგვიძლია ნებისმიერ მომენტში მაგალითად შენი ქმედება, ყველა შენი ქმედება შეგვიძლია დავიყვანოთ მოახდინე თუ არა შმაზროვნებაზე ნეგატიური ეფექტი. ანუ მოახდინე თუ არა იმით, რომ მე ავდექი ახლა მე მეშვიდე დროს და ამოგარტყი მაშინ ფეხში ქტკენდა ამ მომენტში, როცა შენ ქტკივა, იზღუდება თუ არა შენი შმაზროვნების უნარი. იზღუდება, შენ არ შეგიძლია ახლა იფიქრო შენს მომავალზე, კარიერაზე, ყვავილობაზე, სულიერებაზე, რაზეც გინდა რომ იფიქრო, არ შეგიძლია, მეტყვი ფეხში გაგ და და ყვირი ხარ. თუ შენ მე გამოგკეტე სახში, მაშინ შეგვიძლია დავადგინოთ, რომ ჩემი აზროვნება, შენი აზროვნება მე შეუძლია შმაზროვნება. ანუ შეიძლება შენ ისედაც ცუდად გეაზროვნა, შმეაზროვნა კი არა, მაგრამ იმ წერტილში, როდესაც მე გადავლახე და ხაროეზი შეუქმენი შენს უნარს, რომ შენივე თავისთვის სასარგებლო გადაგეწყვიტა, აი აქ არის უფლების წყარო. ეს არა გვაქვს ამის უფლება, ანუ შენ შეგიძლია რაც გინდა ქნა, შენგან იმის უფლება არა გაქვს რომ მომკლა. მიზეზი რატომაც ჩემი აზრით შენ უფლება არა გაქვს რომ მომკლა, ზუსტადაც იქამდე დადის, რომ შმაზრონების პოტენციალს უშლი ხელს და ცუდი ხარ რა, ცუდი ხარ, როგორც მჟავარი სცენარისტვის ცუდი, ისე შენ ხარ ცუდი მეორესთვის, რომელსაც ამას იგივეა რომ სცენარესთან მიხვდა და მზე გადაუჩრდილო. ჩემთან თუ მოხვალდა ჩემ შინაგან მზეს დაჩრდილავ, ბოროტება ხარ. სიკეთესთან კავშირი ვერ გექნება, იმიტომ რომ მზე სიკეთეა სცენარისტვის. იმ სიკეთეს კი არ გულისხმობ რაღაცა ღთაებრივს, ანუ მზე სიკეთეა სცენარისტვის. და მჟავა ბოროტება ამ სცენარისტვის. ჩვენთვის მჟავა შეიძლება იმაში რა ქვია, აკუმულატორში ჩასმული სითხეა, რომლითაც დენსაც ვღებულობთ, მაგრამ და სულაც არ არის ბოროტება, ხვდები? ხო, ჩემთვის და შენთვის ბოროტება იქნებოდა, რომ ნებისმიერი რამე, სადაც მე შენში არსებულ იმ ყვავილს შევეხები, მზესავი ჩდილს შენს არჩევანს ესე გააკეთე თუ ისე გააკეთე, ჩრდილს მივაყენებ. კითხვა შეიძლება? შენ თუ გულწრფელად გჯერა, არ შეხედავ. არა, თუ მეორე ადამიანზე, რომ მისი აზროვნება, არა შმაზროვნება, რა განმარტებაც მიეცი, საზიანოა.
მისი აზროვნება ვერ შეიძლება რომ საზიანო. აი, მაქედან დაიწყე შენი აზრით. მაშინ კითხო მეორე. იმიტომ რომ შემაზროვნება. ე, მეორე. არსებობს თუ არა ადამიანები რომელთა აზროვნება საზიანოა? საზიანო აზროვნება არსებობს? ნიშნული. კითხვა მაქვს. არა. აი, იცი რატო ნახე, შენ რას არ დააკვირდი, იცი? ჯერჯერობით განვიხილავდით იმისათვის რომ დაგვედგინა ამ ადამიანის და თავის ურთიერთობას განვიხილავდით და ამ ადამიანის და თავის ურთიერთობას როცა განვიხილავთ მარტო ის გვინდა მარტო იმიტომ გვინდა ამის განხილვა რომ ნახოთ რომ გურამი თუ შემოიჭრა ჩემს ამ შუქის შმაზრონებაში გურამი აშავებს ხო ესე იგი აქედან გამომდინარე გურამის ის აზროვნების ნაწილი, რომელიც თავისთვის სასარგებლოა, მაგრამ მე ჩემთვის საზიანოა, ის ნაწილი, ოღონდ საზიანოა აბსტრაქტულად და განათლებას მიფინანსებს, არა, ხელს უშლის, განახელს არ უწყობს, არამედ ხელს უშლის ჩემში მზეს. ავტომატურად შეგვიძლია კლასიფიკაცია მოვახდინოთ ბოროტად და ცუდად, მაგრამ ის თქვათ, რომ ამ გურამში აზროვნება ჩავახშოთ, იქნება არასწორი. გურამში აზროვნება არის და просто შეიძლება გურამმა ბოროტი манифестаცია გადაწყვიტა ამ აზროვნების და დაკარგა აზროვნება. манифестаციის დროს აგებ ახდე და ასე ვთქვათ რეგისტრაციას რომ ეს მე არჩი შენი აზროვნება არ მაინტერესებს სანამ მე უნდა გავიგოთ რომ ჩემ აზროვნებას არ შეეხო. შეიძლება თუ არა არსებობდეს საკუთარი თავისთვის საზიანო აზროვნება. არა, მაგას არ დავარქმევდი აზროვნებას, მაგას დავარქმევდი აზროვნებაზე მიყენებულ ჩრდილს. ანუ შენ თვლი რომ ადამიანი თუ თავის თავს შეიძლება აზიანებდეს, ეს აზროვნებათ აღარ უნდა ჩავთვალოთ? არა. ზუსტად მაგას უნდა. ცოტა საშიშ თემას არა, საშიშ თემა არ არის და რატო? იმიტომ თუ არ მოგწონს სიტყვა აზროვნება დავარქოთ შავსმაზროვნება. შენ საერთოდ არა. ანუ რატო იცი შენ კლასიკური სიტყვიდან, იმიტომ სიტყვა აზროვნებაში ბევრი რამე შეგვიძლია ვიგულისხმოთ. მოდი ცნობიერი რაციონალური აქტი, ინტელექტუალური აქტი, ინტელიჯენსის. კი, კითხოსე, შენ თვლი, რომ ადამიანს, რომელსაც აზროვნებას დავარქვე თუ რა არის, შიგნით ის, რაც გადაწყვეტილებებს იღებს, საკუთარი თავი რო აზიანოს, ხო? ეგეთი თუ არის, ის არ არის აზროვნება. არა, ხო, ნახე, არა, არ ვიძახი იმასე დააკვირდის, ხო, მიკეთებს სიტყვებს, თითქმის ახლოს მიდიხარ და ცვლი. მე ვიძახი რომ თუ ადამიანი აზროვნებს და შედეგი, უბრალოდ ადამიანი აზროვნებს ყველა ვარიანტში, ყველა ვარიანტში აზროვნებს. მოსჯილი გვაქვს. მოსჯილი შეიძლება პირიქით როგორი თქვით, ეგ არის ჩვენი ცხონება. ხიბლი. არც ხიბლი, ეს არის ჩვენი ნეტარება რა, რომ ვაზროვნებთ. მაგრამ როგორც კი აზროვნების რეზულტატი ხდება თვით დესტრუქციული, ამის გამომწვევი მიზეზი არის აზროვნებაზე მიყენებული ჩრდილი. მაგ უფლება ჩავერიო. რაში? აი თუ შევატყე რომ იმას ჩრდილი მიადგა. მოვისმენ. ერთ ადამიანს შევატყე რომ მის აზროვნებას ჩრდილი მიადგა და თვით დესტრუქციული გახდა. მაგ უფლება მე გარედან ჩავერიო. ეხლა ამწამს. ეხლა ამწამს. როგორ გიხსნი? ეხლა ამწამს. დაკავებული ვარ მაგ საქმით და როგორ მეკითხები, მაშინ არ მემაჩნდებოდა რომ უფლება მაქვს. ხო, მე თუ მიმაჩნია რომ ჩემი თანამოქალაქეების აზროვნებაში დავინახე ჩრდილი, რომელიც ჩრდილიც დესტრუქციულია და მათ შორის მეც მადესტრუქციულებს მკეტავს სახში 9 საათზე. მაშინ მე უფლებას უკვე ჩემი შელახულია შენი აზროვნებისადმი მიყენ არა თავისთავად რაც უნდა უქნას კაცო შე დესტრუქციულიო შენ სიტყვა არა თვით დესტრუქციული შეიძლება აი შე ხო მითხარი რომ ჩემი მე ოდებული არა ვარ ჩემი ნება მე მე ვერავინ ვერ ამიგზავნოს რომ იმას ურჩიო თუმცა იმას შეუძლია რომ ჩემი რჩევა არ მოისმინოს ანუ უმნიშვნელო საკითხი არის ეგ ის თუ თავისთავთან არის მხოლოდ ამ მხოლოდ თვით დესტრუქციული რაც უნდა ქნას მე თუ ის ადამიანი მიყვარს შეიძლება მივიდე და უთხრა რომ ნუ ხარ თვით დესტრუქციული თუ ფეხებზე მკიდია შეიძლება მე ჩემი საზოგადოება მიყვარს და შეიძლება უთხრა რომ ნუ ხარ თვით დესტრუქციული ადამიანი თუ გიყვარს და შეამჩნია რომ თვით დესტრუქციული გახდა
უცფელობას, რომელსაც ვაფასებ შენში. შეძლებ რომ მხოლოდ რჩევით შემოიფარგო. აბა სხვა რა არის? სხვა რანაირად უნდა? დარწმუნების ცდელობით. არა, დარწმუნებითაც და ყველაფერს ვიზაო, მაგრამ ხელს არ გადაუგრიხავ. ხელს არ გადაუგრიხავ. არ ხნა ეხლა ეგთო, მაგრამ თუ დესტრუქციულად ყველაფერს ვიზაო, ანუ მაქსიმუმს ვიზაო ჩემი საყვარელი ადამიანი, მეგობარი და უფრო მეტი ბიჭო, გიჟი ვარ, აბა რას ვაკეთებ? მთელი საზოგადოება რამეს დესტრუქციულს უშვება? არ მინდა, როქნას და დაუტკიცებ კიდევაც, აგერ ვიჩხუბებ, სტუმრად მოგიყვანე და შენზე მეც მევილაპარაკე, რასაც გინდა ვიზაო, ოღონდ ეგ გამოსწორდეს. მესმის ეგ, ოღონდ მე და შენ ვცდებით იმაში, რომ მე რო ხედავ, რომ ის დესტრუქციულია, გარკვეულ შემთხვევებში ვთვლი რომ მე მაქ უფლებაც და ვალდებულებაც რომ ჩავერიო. აღებული პატარა ბავშვით, პატარა ბავშვის შეგვაზგულის, ხო? ხო, ძალა ფიზიკურს არ გულისხმობს, ხო ბარტო? მე შემიძლია თუნდაც აი აქ საუბარი იყო ლექციის შემთხვევაში. თუ აცდეს ადამიანი, ხო? აი ეგ პრობლემა თუნდაც შეიძლება წამოწიე მაშინ, ხო? აღზდის მომენტში მან ეგ ცალკე თემაა, მართლა როდის შეება ჩავთვალო, რომ იმას უფლება აღარ მაქვს საერთოდ მე აღზრდელობითი სამუშაო ჩავატარო. აღზრდის შემთხვევაში ყოველთვის მაქვს თქო უფლება. მე რა შეიძლება სამუშაო ხო ეგეთი ძალა? კი, აღზრდელობითი სამუშაო კი არა, აგებ ზივერ მე და შენ მთელი ხალხის წინაშე აღზრდელობითი სამუშაოთი ვარ დაკავებული, რას მე პრანჭები? სხვა რამეს ვამბობ, სხვაზე ხო აძლევ უფლებას? რა აძლევ? მე რა, მე ხო არ ვტკენ იმას, მე ვცდილობ მასში არსებული ჩრილი გავკა, ანუ იგივეა რომ სცენარზე მიმდგარია ზიზე ჩრილი და ვცდილობ რომ გავწიო. რა პრობლემაა? ვაფშე რასთან არის კავშირში ვერ ხდები? ჩემი უფლება არის რომ არ იყოს შელახული, ან მე თუ მოვედი და შენაზრონებას ჩრდილი დავაკენე, მაშინ შეგიძლია კითხვა დამისვა. და ეგ ხო სუბიექტური აქნა, ერთი ჩათვლის რომ ეხა ხარ დესტრუქციული, მეორე ჩათვლის რომ არ ხარ. ხო და ამიტომ რომ როდის ჩავთვლით, როდის და მარტივი ეხლა მაგე არ მოყევი დესტრუქციული, მაშინ ხარ, როდესაც შენ მოდიხარ და ჩემს აზროვნებაში ერევი, უმარტივესი პარამეტრია. დანარჩენი ჩემი კეთილინება შენს და შენს ხელთან ვიზრუნებ თუ არ ვიზრუნებ? მომისმინე. არა, შენ როდესაც მემეხები, შენ უნდა გაიაზრო, მე ვერ შე არ უნდა შემეხო ჩემს აზროვნებაში. ერთი კითხვა მაქვს. რაზეც დავიწყეთ? როცა ზრდი ბავშვს, ხო? იქ ხო მის მარტო სხვასთან ურთიერთობას, ანუ მის აზროვნებაში ჩარევის უფლება შენ თავს ხო აძლევ? მიუხედავად იმისა, ის შენ თან როგორ მოქმედებს. ბიჭო, ბავშვს კი არა, თქო, დიდთანაც თქო, მის აზროვნებაში ჩარევის უფლებას ვაძლევ, არ ნიშნავს იმას, რომ ვუზღუდავ. სხვა მეთოდები თუ არ არის ხანდახან? აი, ხო და მაშ არ არსებობს ეგრე. ესე იგი, სხვა მეთოდები თუ არ არის ხანდახან, ესეც არის ტყუილი, რომელიც თავში გიდევს. ეს იგივე დათქმა, რომ ბოროტების გარდა სხვა გზა თუ არ არისო? ანუ ბიჭო, კაცი თუ შემომივარდა და მკლავს და მე მოვკალი, თავს გავიმართლა და წყნარად ვიქნები. მაგრამ უბრალოდ იმიტომ რომ მე ჩემეზობელს მინდა რამე აუხსნა, შეუვარდი და მოვკალი, იქნებოდა არასწორი. ამიტომ იმისი თქმაა, რომ სხვა მეთოდი არ არის და ჩემი თანამოქალაქე ვერ შეიგნო და ამიტომ ეხა 9 საათზე ჩავკეტო. ეს არის სისასტიკე, ბოროტება, რომელსაც ერთი მისიონერია. ეხა მე ამ ჩაკეტვას ხო ნამდვილად არ ვამართლებ, ოღონდ მანდაც პროტესტი არას, მე ცოტა სხვანაირად, ანუ სხვა რამეს ვაპროტესტებ. ოღონდ აი დავუშვათ შენ ინტერვიუ გამოვიდა ჩემთან. რაც საინტერესოა. ახალი ფორმატი უნდა გავაკეთო ინტერვიუ ჩემთან სხვების სტუმრების მიერ. საერთოდ ეგეც საუბარი გამომდის ხოლმე. ანუ Facebook-ზეც ეგრე გამომდის ხოლმე. ის მაინტერესებს, იმიტომ რომ მე და შენ რომ წართან ხდებოდეთ, მე ის კი არ მაინტერესებს, მე დაგიმტკიცო შენ, მაინტერესებს რაში ვწდები. მეც ეგ მაინტერესებს, რაში არ ვართ აცდენილი. აცდენილი რაში ვართ. ეხლა ნახე, აი დაგუშვათ ბავშვი, გინდა არ გინდა, მიდის ცხელს, ცეცხლში ხელს ყოფს. ხო? შენ უნდა თუ არა არიდო ის ჩაუკეტო გზა ცეცხლისკენ. მაინტერესებს. მე უნდა უთხრა ბავშვს რომ ცეცხლში. არა, უთხარ. გიხსნით. შეჯერ უთხარ. და ზუსტად ეგ მაგი უნდა ვთქვა. სავარაუდოდ მე რამდენჯერაც არ უნდა უთხრა ბავშვს ცეცხლში ხელი არ შეყო, მე მგონი არც ერთი ადამიანი არ არის რომელმაც ეს ერთხელ არ უნდა დაიწყო. ასე რომ და მე რო დასვა კითხვა, აი ნახე, მაგრამ მეოსება კაკრას ეს ცეცხლში შეყოფის მაგალითი, იმიტომ რომ მე რო დასვა კითხვა, რა არის საჭირო იმისათვის, რომ ცეცხლში ხელი არ შეყო? პრინციპში არაფერი საჭირო არ არის.
ირიქით ცეცხლში ხელი რო შეყო იმ დროს არის ძა იმიტომ რომ შეიძლება ხა ვიღაცა მოვიდეს და გურავს თავს მოვაჭრი და მე ხელზე გაუმელა და გურა არ არის საჭირო სიმაღლიდან გადმოვარდნაზე არ არის საჭირო რომ ეგრე გავიგოთ მე მგონი მეთანხმები როგორ ცეცხლი კიდე ხელს დაიწვა და ის რომ სიმაღლიდან გადმოვარდნა შეიძლება სასიკვდილო იყოს ეგ არ არის აუცილებელი ემპირიულად დავადგინოთ ხო რომ გადმოვარდი და ვერ გადავარდი უიხო არა დადგენაზეც არ არის კაცი როგორც კი გავიაზრებთ საფრთხეს იმიტომ რომ ერთხელ აქედან გადმოვარდი 30 სანტიმეტრიდან და ფეხი ვიტკინე. ემპირიულად ვიცი რომ მე მეტრიდან რომ გადმოვდები უფრო ვიტკინე და ხვდები რომ იქედან რომ გადმოვარდები დავაკვეხები, გავსკნები ყვახივი და ფეხი რომ მეტკინე იმაზე მტკივნეული იქნება. ამიტომ როდესაც სიმაღლესთან მიდიოდ ჩემი შეული უკან წევს ეშინი აივანთანაც კი. ესე იგი რა არის საჭირო რომ არ გადავხტე? პრინციპში ცოტა ძალისხმევაა რომ გადავხტე საჭირო, ხო ხტები? ანუ რაღაც დეპრესია უნდა მქონდეს, რომ ეგ თირამე დამემართოს. Ну, ის მიზანი უნდა გინდოდეს. ის მიზანი გინდოდეს და ეგ არის რთული, თორე ის რომ ადამიანები არ შევყოთ ცეცხლში ხელი, იგივენაირად არის. მე მგონი ადამიანებს რომ გვესროდეს რა გწვავს უკლებასთან ზოგადად ყველას რომ ერთნაირად ესმოდეს რა გწვავს. ხო, მაგრამ შენ შენიძახდი რომ ეს ერთნაირი არ არსებობსო და მე მგონია რომ შეიძლება ეხლა ბოლომდე არ მოხდა ამის ილუმინირება. ჩამოყალიბება, მაგრამ საით უნდა ვეძებოთ ის მაინც გამოიწვია. საით არა, ზუსტად ითქვა აქ რაშიც. შენ ჩემს აზროვნებას თუ შეხედავ როგორც მზეს, როგორც მზეა ყვავილისთვის, შენ თუ ეგრე შეხედავ ჩემს აზროვნებას ჩემშიგნით, მე უფლებები დასრულებული თავი დაიწვა. რაც ჩემთვის არა სწორია. არ მომცემ უფლებას რომ თავი დავიწვა კაცო. მე თუ შენს აზროვნებას ეგრე ვუყურებ. რაც ჩემთვის არის მიუღებელი. არა, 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 შენ. იმიტომ რომ შენ იმას მეუბნები, შენ თუ მე ხელი უნდა შევიყო ცეცხლთან და მოხვალ. ლევან არ შეიყო მეუბნები ხელი, იმიტომ რომ დაგწვავს. და მე თუ გადავწყვეტ რომ მაინც შევიყო და შენ მე ხელბორკილს დამადებ რომ არ შეყო ხელბორკილს როცა დამადებ იმ დროს დაიწყებ ძალადობას მაგრამ მანამდე რომ მოხვედი და მირჩიე რომ ხელი არ შეყო მანამდე შენ ჯერ ძალადობა არ გაგიკეთებია ანუ კაი ტიპი ვარ ის სანთებელას ვარტებს არ გინდა ძმა უთხრა უბრალოდ ანუ ის კაი თავის დაწვას რო აპირებს ხო ხო ერთი ურჩიო არა ძმა არ ღირს და გავჩერდე ბიჭო ხო უყურე ანუ თუ შენ ადგები და იმას გააჩერებ უნდა იცოდე რომ იძალადე კი არ უნდა დაახოთ ძალადობა კი მაგაში არ მიგიყვანს მაგამდე რატო იძახე წარმოგდგინე იმიტომ რომ მეორე ადამიანში აზროვნებას დააფასებ ცეცხში დააწვევინებ ხელსო და ცეცხში იმას ხელის დაწვა ან თავის დაწვა თუ უნდა გურამ დამიჯერე შენ ვერ გააჩერებ თუ შენ გინდა რომ იმას შეაგნებინო რომ გადაიფიქროს შეგვიძლია სადო იწვის ანუ ეს მე სხვა რამის გეუბნები თუ თვალწი ხდება აი ამ დილემას გისვა აიგე შენ შეიძლება დაფიქრდე და მიხვდე ამ მომენტში შენთვის იმდენად აუტანელია იმის ყურება რომ ვიღაც იწვის რომ პრაქტიკულად ეს აუტანელი ზალადობაზე ბიჭო ზალადობაზე კი არა ხარ თითქოს თავს იცავ გურამ ჩემ თვალწინ ეხლა შენ რო თავი დაიწვა შენ ჩემზე ზალადობ იმიტომ რომ ჩემს აზროვნებაზე რომელსაც ჩვეულებრივი დღე უნდა გაეტარებინა აყენებ ტრავმას რომელიც უყურებს და ცეცხლი და ისე ამიტომ მინდა გადაგასხავ და მინდა აგიღებ და კლდეში ამ ცეცხლს მოკიდე გადაგისვრი შეახوارო რასაკეთებ თქო ხა კითხვა ვიხდი ანუ არაფერს შუაში არ არის ეს დაწვა რო იწვავს თავს იგივე რომ ვიღაც ტიპი მომوارდა და დანას მირტყავს დანას რომ მირტყოს მე ნაჯახ შავარტყავ მაგრამ ეკეისი რა შუაშია ზალადობს ტიპი რომელიც თავს იწვავს ხა რო იწვავს შენზე და აბა რა შობა ჩემ თუ თავის დაწვა უნდა და წასულიყო ტიბეტში დაეწვა მთაში და თუ ჩამ ტიბეტიდან გადაიცა ხო მაგეისია ბეზიკა ლოკაზე თუ ბიჭო ჩემთან გალფში შემოვიდა და ბენზინს ვასხავ იქ ჩემთვის ჩოლური დღე უნდა მქონდა და ბავშვებთან ერთად ვარ და ამან ცეცხლი გადაიკრა ის ზალადობს ჩემზე რა ძმაო და ამ დროს მე უკვე აღარ მომეკითხება რას გავაკეთებ რასაც მინდა გავაკეთებ ეხა ეგეთ ექსტრემალური кейსით ვერ განმარტავ იმას რაც მე ვთქვი შენ ამბობ რომ იმის გამო რომ არ შეუშალო ხელი ვიღაცებს დაწვაში ეგ არ დამემართოსო აცი მაშინ აზროვნებას არ ვაღიარებ როგორც მოვლენას რომელსაც უნდა გაუფრთხილდეო იმიტომ რომ მაგას მაგასაც დაიწვავს მაგას არ არის მაგასაც არ გეთახმები იმიტომ რომ ჯეს ერთი მე აზროვნებაზე
ხაზგასმით გითხარი რომ აზროვნება არ არის რომ ან ჩართულია შლაზროვნება ან ჩართული ან გამორთული ვიცი მზე ან ბოლომდე ანათებს ან არა მაგრამ შეგ ეგ ხვარცვის იმას რომ ვიცით რომ რითითაც მზეს დააკლებ ის ცუდია და რითითაც მზეს მომატებ ის კარგია შეიძლება ერთ-ერთ ხეს ბოლომდე იმდენი მზე კანონი რომ სიკვდილი ადამიანის მოკვლა კანონი რომ ადამიანის მოკვლა ისჯება ძალით ხო ეს რო არ ყოფილიყო ეს კანონი ადამიანებში სიკვდილიანობა უფრო მაღალი ხო იქნებოდა მე რა შუაშია იმ შუაშია რომ არის მიდრეკილი ადამიანის აზროვნება იმისკენ რომ მე თუ არ ჩავერიე გავიგე მაგრამ რაში უყურე გურა რაღაც უცნაური არის იმიტომ რომ არის ესეთი საკითხი კანონში რა ჩავწეროთ მე იმაზე ვლაპარაკობ იმიტომ რომ ზუსტადაც ვიცი რომ ბევრის გონებაში დაბინდულია ეს შუქი მე არ დავიბინდავს ვინც დაუბინდა იმან აგოს პასუხი და აგებს აგებს ხო მოკლედ ვინც დაუბინდა იმან აგოს პასუხი მაგრამ მე ვიცი ეხლა რომ თუ არ იქნა კანონი ამ დაბინდულისგან ვერ დავიცავ თავს მაგრამ კანონით შექმნილია დაბინდულების მიერ და ვიძახი ეხლა მე ეს ან ბინდი გავაკეთოთ წავშალოთ ბინდი და ვთქვათ აი ამ დაბინდულობისგან რომელიც ზოგში ამდენია ზოგში იმდენია როგორ დავიცვათ თავი და კანონში ზუსტად როდესაც ვსვავთ კითხვას რომ კანონში რა ჩავწეროთ რომ არ მოკლა კაცი თუ არ მოიპარო აი კანონში ჩასაწერი პუნქტების სახელმძღვანელო ამოსავალი წერტილი იყოს ის რაც მე აღწერე რომ ქვასა და ადამიანს შორის ამ დიაპაზონში სადაც სცენარეები და რაღაცები შემოდის ადამიანში არსებული აზროვნების აქტი არის მზე და ვინც დააჩრილებს ამ მზეს ის არის ვინც ჩადის ბოროტებას და ის ვინც არ დააჩრილებს ამ მზეს არ ნიშნავს რომ სიკეთეს აკეთებს უბრალოდ ბოროტებას არ ჩადის მორჩა სიკეთეა თქო ხა კაცის არ მოკლა ვერ ვიტყვი მაგრამ კაცის მოკლა ბოროტება კაცისთვის მოტყუება ბოროტება იმიტომ რომ ამ აზროვნებას ბინდავს და კაცისთვის მოპარვა ბოროტება ეხლა არ მოპარვა სიკეთეა თქო არ ვიძახი და არც ეს არ გამინტერესებს მე მაინტერესებს რაში კანონი რითი და კანონის კანონდებელმა რითი ხემძღვანელოს როდესაც მოდის აქ და რაღაც დეზობარიერებს მავალდებულებს და ილუზიების მუზეუმი და ჰოლოზეუმი დახურეო ჯერ ცოტა აზრზე მოდი მე შენ თვითონვე დაბნელებული საზოგადოების გონებაში ეს ანთერას უნდა ნიშნავდეს და მე რა ვილაპარაკოთ ერთი რას მიკეტავ ვინ ხარ ეხლა მაგ დეზობარიერებზე ბარემ რო დავხუცეთ რა თქვენი გადავწეთ რეალურად რაში გეთანხმები პროტესტის პონჩი არის ის რომ მიუხედავად იმისა რომ ჩემთვის სახელმწიფოს ჩარევა გარკვეულ შემთხვევებში არის მისაღები ხო ის რაც ახლა მე და შენ გვაერთიანებს კონკრეტულად ამ სახელმწიფოს მიმართ არ გვაქვს ნდობა რაც გულისხმობ აგიხსნი სუ რო არ შევეხოთ დეზობარიერებს და შეზღუდვებს ხო რო გაიგო ტელევიზორში რომ ვიღაცა ის არც კი მოიყვან სახელს და გვარს ვინმეზე არც გვაინტერესებს ამ წუთას დაიჭირეს მე და შენ პროტესტის ნიშნად ხო არ გამოვდივართ აი ესეთი იმით რომ გამოძიება და სასამართლო მოსახსნელი იმიტომ რომ ის სისტემა რო გჭირდება გამოძიებას და სასამართლოს ვიცით პროსტა არ ვენდობით ამას. აი მაგაში მე და შენ ერთად ვარ, რა. კი, მაგრამ იმისათვის რომ ვენდო რამე სასამართლოს ის კაი კაცი კი არ უნდა იყოს მარტო. ა კაი კაცი საერთოდ არ არის იყოს. არა, ჩემთვის არის რა თქმა უნდა. კაი გამოცდილება გვაქვს ხოთა შეიძლება უცნაური როცა იქ არ არის თქვა კეთილში დისიერი უცნაურად კაი რაღაცები. ეს არის მოკლედ. კაი კაცი უნდა იყოს შემიაზეთ ერთი პირობა, მაგრამ მეორე საკითხია რომ კანონი რომლითაც ის ოპერირებს მე და შენ იმის უნდა გჯეროდეს არა არ უნდა გჯეროდეს კანონი რომლითაც ის ოპერირებს ისეთ ობიექტურ რამეზე უნდა იყოს დაფუძნებული როგორიც ეხლა აღწერეთ რომელიც ხელმოსაკიდია შეიძლება კიდე რამე სხვა იყოს აღწერადი მაგრამ სანამ ვინმე მეუბნება რომ აღუწერელია მე აღუწერელი კანონებით ცხოვრება არ მინდა მე მინდა ვიცხოვრო ისეთი კანონების სამყაროში, სადაც პოლიცია იმას მე აღასრულებს, რომლის უკან დგას ლოგიკური თანმიმდევრული მსჯელობა და არა ის, რომ ჩვენ ადამიანები სუბიექტურები ვართ, ხან რელიგიაში, ხან ვიღაცის ფილოსოფიაში, ხან იმაში უნდა ვეძებოთ. არა,
ისეთი რამე გვინდა მე და შენ რო ვიურთიერთოთ, რომ ხელმოსაკიდი იყოს. როგორც სცენარისტვის მზეა, ვერავინ ვერ უარყოს, რომ სცენარისტვის მზე არის კარგი და ვერავინ ვაფშე სხვა დეფინიცია კარგისას ვერ მომიტანს. არა მითხარი კარგი რა არის. კარგი ის არის, რაც გურამის გურამობას ინარჩუნებს. და გურამის გურამობას რაც ინარჩუნებს ნებისმიერი რამე, რაც ხელშეუშლის, ის არის ცუდი. პორჩა რა თუნდა ამას მეტი არაფერი მეტი არ დავ ხედავ შენც მეც შენ შეგიძლია თქვა რომ ვერ ხედავ და არ დავიჯერე აი ახლა გეტყვი მე ერთი დასკვნა მართლა რომ დავასრულოთ ხო საიდანაც იგივე კოენი მე და შენ რომ გავიხსენოთ ხო ამ შემთხვევაში win lose მე არ დაგეთანხმე შენ შენი სიმართლე გაიგანეს არ არსებობს ასე რომ მე დღეს დავინახე რაში შეება მე და შენ ვწდებოდეთ და ხო არის ჩემი ინტერესი რომ მე ისეთი სისტემა შემოგთავაზო რომელიც შენთვისაც იქნება და ჩემთვისაც მისაღები ნუ არ ვიცი შენ გეკითხები ზუსტად რა არის ისა ერთ წინადადებაში და მეტი პასუხსაც არ გაცემ აი როგორ იტყოდი წინადადებას რა არის ის რაც ლევანმა თქვა და გურამი არ ეთანხმება. ოღონდ ისეთი რამე არ უნდა იყოს, რომ просто გურამი არ ეთანხმება. ისეთი რამე, რაც ლევანმა თქვა და გურამი არ ეთანხმება. ესე უცებ ვერ ჩამოგიყალიბე, იმიტომ რომ მართლა გუცფელად მინდა, არა გუცფელი ვიყო უბრალოდ. არამედ რომ იყოს მართლა აი შეჯამება ამის. მოწერე. მაგას ვამბობ. ხო და ასე ისე. სიამოვნებით. ვაში Facebook-ზე დავიწერე ლევან ჩვენი საუბრის შინარში აი ზუსტად ეს ნაწილია რომელიც შენ თქვი, ოღონდ ჩემი ნათქვამი უნდა გაიმეორო, შენ თქვი ეს და მას არ ეთანხმები. ეს კარგი ეს საერთოდ კარგი მეთოდია. კაი ის იქნება. მეთოდია ძალიან კაი. მადლობა გულად.